ეგ არის? ეგ არის. სალამი ძმდებო, როგორ ახარ? მოკლედ, ვიღაცეები რომ გვიწერდით წინაზე რომ სად არისო პადონიო? უალა, პადონი ჩამოვიდა. ო, ნაგავი. მოკლედ, უამრავი ნაგავი არის შიგნით. აი იმდენი ნაგავია, რომ რაღაცები არ ვიცი ხა მე რა არის, მაგრამ რაც თქმით ძალიან ბევრი ნაგავია. ხო და რაღაცა პაკეტები ამოარჩია იდეაში და ორ ნაწილად გავყოფთ, იმიტომ რომ ფიზიკურად ამდენი ნივთის განხილვის დრო ერთ ვიდეოში, რავი, სამი კვირა მაინც დაჭირდება. ერთი პალეტი ჩამოვიდა რა. ვისი მაჩუქარია? ესენი არის ევროპაბეტის ევროპაბეტ სპორტის ნაჩუქარია ეს, რომელმაც იდეაში დაბადების დღეზე მაჩუქა ეს პალეტი და ხუიოზნაით ეგეთი ტიპი ხარ რომ შიგნით რეები დევს არ იციო და ამერიკაში რეფანდ ჩინური ნივთები არის რა. ლურსმნები რო იდოს არ გამიკვირდება აჩიკო. ოპა. წინ რა? ახალია. მახავა არის თანა. მახავა? მახავას წინდები შენ შემა, ანუ ამაზე მთელი მსოფლიო ლაპარაკობს. ოუ, ფერარის ფერებში. გაჩუქო? ევროპაბეტ სპორტის ფერებში. ა, ჩემ ეგეთებს არ ვიცი. რა შეკლევ რას არ იცი, მე? აჰა. რო არ დაკარგო ეს. აი ხარ. გარბილია. ნაღდი შიფონი არის ეს შეჩემა. კარგია, კარგად დაიწყო, ნასკები გვაქვს. ეს შენი ერთი 5 ლარი ხო ეგირებოდა? ეს რა, ოთხკუთხედის ამოსაჭრელი თუ? აი მე ის არის, სვერლო არის ოთხკუთხედად რო ჭრის. კაია, ნასკების მერე სვერლო, აი ერთი ერთში არის სვერლო. ეს ეტყობა რომ ხარისხიანია. ის არის რა, რა არის? ხელჯოხი თუ რა? ტროსტი არის, ხო? პლასმასი? მართლა, აი ეს ვინ გამოწერა ამერიკაში? პლასმასის არის შეჩემა? ხო, აბა. და დაბალია ძალიან. ჩინელ ფეხმოკლე ჩინელზეა გათვლილი შეჩემა. ეს რა ვიცი, ეს ფუფოტკაში კალას ვაჩუქებ ალბათ. აა. ხო წვიმს ხომე აქ. არა ეს და მეორე დამცველი აქ ჩამოდის და აქ ჩამოდის ბიჭო. აა ესე ბევრად კაი არის. ვა, იარაღი. ორი იარაღი მაქვს. სამი ერთში დამტენი. მარიამ, სულ რო ოცნებობდი, გახსოვს? სამი ერთში დამტენი ჩინური. ნუ ხარის ეს ალბათ აქა საათისა, რო საათი შეერთდეს, wireless charging-ი აქვს. ხო, ეს არის რა. ნუ არ ვიცი, მაგრამ ერთ 50 ლარს შევაფასებდი, 80, კაი. ჯანდაბა. ღირებულება არ გითქვია ამ ყველაფრის და ამ ყველაფრის ღირებულება იყო 1000 დოლარი, ხო? 1000 დოლარის გამოვწერეთ და ღირებულება შიგნით უნდა იდოს 8000 ლარის რაღაცა მდე. არ ვიცი, ეხლა აი ამას რომ მივყვები იდება, კი. ნამდვილად. შეიძლება გაგვაცურეს ამერიკელები. ამერიკელები შეიძლება ვიღაც მექსიკელები იყვნენ იქ. ფუთები უკვე გახსნილი ქონდათ. საწვიმარი ლაბადა. ეს ლაბაძეს ვაჩუქოთ. აი რაღაცა თავის ეს ჩამკეცზე ეყენა. ეს უკვე აღარ არის ჩამკეცზე, სერიოზული. ეს არის ხეების სათლელი ნაბორი. ესეთი 200 ლარი ხო არის აქ? მეტი მეტია? ხო, არა, იქნება. მაღაზიაში რო ეს რა? ხორცისად კეპნი? და ამის არ ვიცი, ცუდი ეს შენი 300 ლარი უკვე. ეს ლაბადა იყო. აი ეს ეტყობა რომ ნაღდად ამერიკელის გამოწერილია. ეს ცი რა არის? სო. ეს ცი რა არის? საჭეზე ამოდებ შეჭამ. ეს შენ გჭირდება არჩი. ხო, ეს ჩამოდებ ამაზე, დაიჭეს და აქ შეჭამ. სულ რო ჭამ ხოლმე. პროსტა შენ დაგეძეო თან ატარებ მერე გაიგე? ეს რა არის? ოპა, ეს არის ჩინელებმა რო გამოიგონეს. 5 ლიტრში 20 ლიტრი ეტევა. წყლის ავზი არის, რეზერვუარი. რო ჩაასხავ, მერე იბერება და დიდდება? ნორმალურია. ეს შენი 400 ლარი. პატარა სვერლოების ნაკლები, ამით რა უნდა გახვრიტო არ ვიცი, მაგრამ. კაი. ჯერჯერობით ეგ შენი 500. ეგ სვერლოები ძვირ. აქ მე მგონი კურტკა დევს აჩი. ვაიმე. მოიცა დაიპნევა. აი ეს მოშრანთალი. რა. ცოტა ხანი ამას უნდა გავაჯმენინო. ვინ არის? ოპა, ტრამპის მასკა აჭი მაგარი არაა, შეჩე. იქ My name is George. Hello America. თმები გადაიმარცხე, თვალებზე გეფარება. This is sending Georgian people, George America gifted. ოპა, ეს ძალიან მაგარია. მასკების ძვენა არის, აჩიკო. ვინ არის? მესი. ჰა? მესი. სუი თუ ეგ სხვა. I am football championer. And send message Giorgi Kalatos. You are not commentator. You are stupid man. Fuck you. I am Messi. I am fucking Ronaldo. ესეც საჭისაა? თუ რაღაცის ჩამოსადები, არ ვიცი. ეს ნაგავი. ეს რომელია? BMW არის. რომე 43-ია. ოპა, ნახე შავი შავში ძმაო, შავის დინები, შავი ოპა! აა, იმენაძე, სარიშვილმა გადაიბარა ეგეთი მანქანა. სარიშვილმა ესეთი არ იყო, ის სხვა იყო, მაგრამ აა, მდინარეზეც არ ვაჩუქებ ამას. ინა თემოსნივთები არის მან. ჰა? აა. ეს მანქანა ხო არის? არ ვიცი, მაგრამ ამ ხელაა. რისთვის ეს რაღაცა ეს არ ქვევითა რო ვძვრები ხოლმე ამას, მაგრამ დაიხევა ეს. მზის ანარეკლი არის ეს სადმე შეგიძლია დადო. კარგად დაკეცე. აი. $1 ბაქსაო. ამას ალექსანდრეს ვაჩუქებ, ამაში ფულს ჩადებს ხოლმე გაუხარდება. ეს რა თავქამარი. ეჰე. რა და თავზე გასა. ეს შენი 800 ლარი. ოპა. ე. და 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 ხმის მზომები იქნება ეს. ჩემი დეციბელები. აჰა. ხო. შემდეგი. თემოჩანთა ძმაო. ჩადე რაც გინდა. ეს შენი 300 ლარი. ეს 300 ლარი აქა ჩვეულებრივ. ბორკილების ყუთში. საქსოვი საკერავი, ნევსები, ძაფები, ნევსები, მახათები, პაპიროსი. აი ძმაო, რა მაგარი არის, უცებ რო ტრუსიკი რო გეხევა ხოლმე, უცებ ამოგიკემსავ ხოლმე შეჩემა. რა? ეს უკვე, ეს უკვე სერიოზულია. აი ეს უკვე დანაა. ეს მძიმე არის. რკინის სახვრეტი არის ეს. ნუ პაგაძიში რო ის არის რობოტი. აა, ეს არის ეგ მგონი რაღაც. აუ აუ აუ. იმაზე მიაწეპ, რაღაც ეს თუნდა მიაწეპოს. გვერდზე. არა, ფანჯარა ახატია. აა, შუშაზე პროსტა ეწებება რა. მამე? ელექტრონიკ. ანუ, აუ. ხარისხი აქვს მიწებების მაღალი. ოპა, კიდე რაღაც ცები ჩამოვიდა აჩიკო. ეს უკან დასაბრუნებელი. აი ეს რა არის აბა აჩი? ხის პირების გასაკეთებელი. აი ეგეთი რაღაცები, ეგენი უფრო მიხარია. არა, დონალდ ტრამპის მასკაც გამიხარდა ეხა, რო გითხრა რო არ გამიხარდა თქო? რა კაი შიფონი არის აჩიკო. მახა, ყველაფერს თუ იცვავ, ეხა ეგეც არ გამოვა. ამოღებული საითაა აქ. ჩამეტე ვაშე ჩემ 180. უნდა ჩაიტანო. იმენა ჩემზეა. ყალამია შეჩემა. პროსტა? აი ეს არაფერი გავარდეს ამის. იარაღი ხო არ არის თქო, არ გავირტყა შეჩემა. ჩინელები არ იცი ბოძ. ფილტვები გავიხრიტო და ჩასაკეტი აქ და იარაღის ფორმა აქ ტყვია ყოფილა და უფ, რა რბილია. დღეიდან ეს ჩემი საყვარელი პასტა საწერი კალამი იქნება. აი, ხშირად რა წერე ხოლმე. ნახე, კარაბინის ისა აქვს ჩამკეტი რა. აღარ არის. აი, არჩიკო, კაი ფუთა ამოვიდა. ოპა. დებილები არ არიან. ნორმალური ჩინელები ხო აზრ ხარ? ოპა. ერთი კუსოკი. ორი კუსოკი. სამი კუსოკი. ეს არ მართლა რა პატარა დაზოგილი აქვს ხო? ალექსანდრეს. დღეს ალექსანდრეს მივცემ, მე მასაჟებს გავაკეთებინებ მთელი ღამე ძმაო. ვერც გაიგებს საწყალი. დინამიკები აქვს ზედ შეჩემა. არა? კი. მართლა გეუბნები, აქ დინამიკები. ბლუთუზი მიდი აბა დააკავშირე ერთი. აუ ესა მაგარია ბიჭო, სადმე რომ მიდიხარ. როგორ ხარ მამიკო? კომენტარებში დავითას მიულოცათ ბავშვის. კომენტარებში ჩვენ ოპერატორს დავითას და ჩვენ ძმა და მეგობარს ბავშვი ეყოლა. ხო, მიდი ჩათე. მიდი ჩამითე ქართულები. Volume maximum. მაქსიმუმზე გამაფრთხილე. რა კაი. მიდი. რო არის საიდან გესმის? ესე რა ზიხარ რა? რა კაი რაღაცაა, ბიჭო. ავტობუსში. რა მაგარია ეს? რო არ საკონტროლოზე უნდა შეიტანო ეს კუდი შეჩემა. ბავშვებს იმე და მე სამი მიუმატე. აა. ესო და აი იმას ვაფშე არ უხდება. გათიში აჩიკო გააჯბერე. ეს რაღაც ძვირიანი ყუთი არის აჩიკო. We Face Beauty Device. თან შეფუთულია ისე ძვირიანად. მასაჟორი აჩიკო მოდი ერთი წე. ოპა ეგ არის ჩიმი. როგორ უნდა გაიკეთო? აი ესე მე მგონი, აი ესე. ესე არა მგონი. პირიქით შეჩემა. არა. და დამიჯერე. ხო. ესე ზევით, ესე. აი ეგრე ხო. რისი მასაჟორია? გაიკეთე აბა, ასე რა. რისი მასაჟორია ეს? გაიკეთე. რატომ გონია რომ ეს არის ამის? არ არის ეგრე. არ არის ეგრე. არაფერს არ აკეთებს ვაფშე შეჩემა. პროსტო ვიბრირებს. აა ხო, ეგა ყოფილა. მაგ სახისა ყოფილა. ცოტა ხო მოიტანე. ჩამithე მუსიკები აჩიკო. გიას ეს სტრაიკი არ დაგვადოს. არა, რაღაცა შვება რა გინდა. აა თუ ო ბიჭო, როდის ჩერდება თუ თვითონ იგებს? თუ ვერ იგებს? ვერ იგებს შეჩემა? რა ყლეები არიან? რა კეფაზე უნდა ქნა? მანახე ერთ წამი. აჰა, არა, მე არ მინდა. იდი ნახვი. მომეცი. არ იზა. რა ქნა იცი? მანახე ერთ წამი გააჯვირა. რავი, არა. თვალზე ქენი აბა. ოხ შენ. აა ბიჭო, ეს თან შუშაა და შეიძლება გასკდეს. ხო, არა ჩერდება ამის დედა. მოდი ერთ წამი, ცოტა ხანი. არ მინდა გააჯ, მოდი აბა, მოდი ერთ წამი. აა! ვერ მოგასწრი. აა, აა, ნუ მწიწყნი შეჩემა. რას ვიწი, აჰა. ვერ მოიძრობ ეგრე. აა. აუ ეს ჩემ შვილს არ უნდა მივცე ჩემი. ეგ რომ ჩემ შვილს მივცე შეიძლება აუ ე მალკე დიდი წითელი ისა გაქვს შეჩემა. აი აქა. აა, მეორე სამი ერთზე დამტენი? აღარ გახსნა. აღარ გვინდა. ეს ესეთი 1000 ლარზე ავედით, აშიკო. მე ფრანი. ო, ჯგუფი კი არა. ფრანი არის დრაკონი. კაი, ეგ გადაცემის ბოლოს თუ არ დაგვიდარა გავა. ჩერნობილ, motherfucker. ე. კაი. არ მითხრა რომ ანთებს. კაი ვიძე არის, ხო, მასიური არა. ეს ძალიან ძვირი ხის შეჭ. ერთი 200 ლარი მაინც აღეს. ეს არის ამოსაჭრელი, ხის ამოსაჭრელი. სხვა შორის ხის რაღაცები ძალიან ბევრი დევს აჩიკო რა. Automatic magnetic strike cup. აა, ეს ურევს? შიგნით რა არის გონი? კადრში ანახე. ძალიან, ძალიან. რა მაგარა, ჩაყარი მოურევა აღარ გვინდა. მე ხო ხო. და დღეისთვის ბოლო. ა ერთი 1000 ლარზე არ ავიდა ეხა? არა? თვითღირებულება. კომენტარებში დაგვიწერეთ რამდენისაა თქვენი აზრით, ანუ ვინც რაღაც ნივთების ფასი იცით, დაახლოებით. ვაიმეა ჩიკო. ამან მიიქცია ყურადღება. ეგ რა, აუ ბიჭო, მაგით ვამბობ, რომ პატარა არის, შეჩა. ჩინელები არიან მაგრები. რაში დევს და კანფეტის იმაში დევს პარკში. მაგიტო დააბრუნეს ამერიკელებმა ეკვლევა. არაყის ჭიქა არის შეჩემა ეს. ალბათ თასი გამოიწერა ვიღაცამ რა, გრალის თასი. აუ. კინა არის. ეს რეზბაზე მაინც ეჭირებოდეს რამე იმის კვერცხი. ფაბერ. აუჩ. ბიჭო, შავი ჭირი გამახსენდა ეგრევე შეჩემა. რა თქმა. ო, აუ, ეგ ხდება. ო, ძალიან ჯუტკი ვიზუალურად. რა ჩემ ყლეთ უნდა, მაგრამ გამოგვადგება ამის გადასაღებად. აი ეს ხო იდო ამდენი რაღაც და აი ეს დევს. არა, კარები ეღება ხა, გითხრა რა არ ეგება თქო. ანუ ეს არის გამწარებული ხალხის ტვირთი შეჩემა. აი ეგ ვაფშე უნდა დახვრიტო მაგის გამომგზავნი შეჩემა. ოპა, მასკა ჩამოვიდა რა ჩიკო. ამას ხო გავექეცია რა. ეს სულ გამახსენდება ხოლმე რომ ეგეთი ვიყავი. ხალიჩა, ხალიჩაო რო იძახდი შეჩემა. ძველი ხალიჩაა თქო. კაი ჰა. ეხა ეს ხო ჩემსთან დამტხვეუნე. რა რა ხალიჩა მაქვს და. ფეხში გავიყარე. ეს თაფლსა ვზიდავ შეჩემა. ჰა. ბზიკებმა რო არ დამკბინონ. ჰა დათვი ვარ. არა, კაი არის ეხა. ეს რო გითხრა რომ ცუდია მეთქი? ხო, მზეში გას. მზეში კი სერზე აღარ დაქცხება ეს. ჰო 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 აი. იქით ცალკე მაქვს და იქით სხვა აუ შენი გაჩუნდი შეჩემა. ვიღაცას თვალი გამოეთხრება. დღეს ვიღაცას თვალს გამოთხრია. ეგ თვალზე მაგრდება. ხო. არაფერს, ალექსანდრე ისევ და ისევ. კაროჩე, მძიმე რაც არის კაი არის, აზრი არა აქვს რა. ე, რა მაგარი რაღაცაა შეჩემა. ტელეფონის დასაშლელი. ცოტა იქ არეულ-დარეულობა არის, მაგრამ ესა. თავები. რამდენი რაღაცაა? ხო, ვაიცა ერთი. ახლოს ვანახე. აა. და აქეთ ისა რა, ძალიან მაგარია შეჩემა. ამერიკელები თავისთვის ჩალიჩობდნენ, პროსტო ჩასალაგებელი არის. ძალიან მაგარია. ესეთი 700 ლარი მაინც ახეს. ეგ შენი ჰა? მძიმეა? ნემსკავები. ამერიკელებს თევზაობა ევასებათ. აი ამაზე რა ქართველ თევზს ამეთი მოიყვანა რა. ეს ის არის? ვარკვევ შეჩემა ერთი წუთი. ოპა, ამანაც გადმოშალა. აქ რამის ჩასადებია თუ? აა. ბიჭო, კაი ვიცი ეს. არა, კისერზე უნდა ჩამოიჭრო. ქუდი დიდდება. ეს. მაგრამ ეს თუ ესე იქნებოდა. აა, ეს ფუტკრებთან აშიკო მეორე არის. დედთა მოტკნული მართლა გეორე. ის დათვი ერთხელ ვთქვი და შეიძლება AI მიხვდა? აი ეს რა არის ბიჭო? ოპა! აა, იშლება. გასაშლელი კეპი ყოფილა შეჩემა რომ. ოპა, ჭუმნას ხო აი რა მანქანებს ხო აი მიდიხარ ხო ვა მე ვალე მაგის და წავიდა ოპა ოპა. ტურურუ. ტურურუ. ძალიან მაგარი ეს შენი 800 ლარი. 1600 ლარი. სო? აა, კიდე ერთი მაგდენია, მაგრამ ხო, მაგრამ დღეისთვის ესაა? აი ეს უკვე ფუტკრებისა აღარ არის. ე რო გაიხარისხია, რა არის? მასკაზე ჯარიმები არის მაგ. ნეტა როგორ უნდა გაიკეთო? აა, ეგ ყბა უნდა აა, წვერი. ვა. აი ეს ე, აი ესე შეჩემა ფარგაკის პირი რომ მოგხვდეს ყლეზე კიდია. ესა? მიდი შეჩემა აბა. ესა. სად დაწერე? სადაც ეს უნდა ჩამოწიო შეჩემა, რა დებილი. არა? ცოტა შევიდა რო ქნა, არ მიხსნა? დაორთქლე, ხო. შენი, გეყო. შეჩერე ზაქ ეს მე დაგიმიზნებ. დაბლა ჩამოწიე ცოტა. ესე? დაბლა. ესე? ხო. არა, ძალიან რა და? შეჩემა აზზე არ ხარ. მე უმიზნებ. ეს რა მაგარი, ესა ცუდ ხელოსანზე გამომადგება ბაგაკა, რო არ მოხდეს ხო, მე არა, ბაგაკა. ჩამოწიე. რა გააჩვი რა. დებილია იმენა რა. ჰუ, მოკლედ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მეორე part თუ იქნება, დაწერეთ ღირებულება რამდენი იყო ამისი. რაღაც მე დავითვალე, კაი ფული იყო, პატარა ფული არ იყო ესა. ხო და მადლობა ევროპა ბეტ სპორტს ამ საჩუქრისთვის და მერე მეორე ნაწილსაც გადავიღებთ უკვე დანარჩენი რომ ის იქნება რა. დავითას არ ნახე. აა და ის ტრამპი კი არა, ის დავითამ რო გახსნა, მომეცი კიდე რა იდო ამაში. ხო. ეს დავითამ გაგლიჩა ეგრევე დაინახა თუ არა. ეს არის ბიჭო აი. ნახე რა. თავისი ბატარეიკით არის, ხო დავით? ცივი თბილი განათება, თავის ეფექტურობა. აწევ, ჩაუწევ, აჰა, რამოდენ კელვინზე გინდა. აი ნახე რა. ძალიან მაგარია ეს. კონტრი არის. თან ეს არის, ანუ რეალურად ეხა ეს ადიდებს, აი. ეს შეგიძლია ოპა! მტრისას ბიჭო, ამან თვალებში ვინმეს მიანათოს. გამოიწერეთ არხი მეგობრებო, დაგემშვიდობით შემდეგ ეს ამას გავიხდი ეს, უნდა გავხკიო. და რა სუსტი რა სუსტი არ მინდა რომ გავაფ, მაგრამ რა სუსტი ხარ? ვერა. მართლა უნდა გეცვას ეგ არ გაიხადო, მე მინდა ქალი არა ბიჭო, ძალიან ცუდად ვერ აწვები რა. დაჟე თორე. აჰა, აი ნახე. ვარჯიში, ვარჯიში. ეს გაჩერდი, ნახე. ხდები? ბეჭი? ბეჭი და არა, ესე გახია, აბა თუ მაგარი ხარ. ბიჭო, ესე ვერ გახიო, კაპრონია შეჩემა. და მაგიტო. მოდი გახიე. ეს გახიე ეს, აი ეს. ვარჯიში დავიწყო. გამხადია ჩიკო. საიდანაც მე ვხევდი, მან ნახე, არა, არა, ეს წუთი, ეს წუთი. გეტყვი. ხო. გეტყვი საიდანაც უნდა გახიო. გავუშვი? არა, არა, გააჯვი, არა, შეყლეო. აი ეს გახიო. რა იცავს, ანუ ნაკერზე ხევდი შეჩემა. მიდი. მიდი. ხო. მოიცა, მოიცა. ჩაიცვი მართლა. არა, რატო? აქედან შენ ნაკერზე. ვერ გახევ, მიდი, მაქედან. რას ვერ გავხევ? მიდი. ნაკერი არის შეჩემა. აჰა. ეხა მანახე. ხო ვერ გახიე? არა, ამას ვერ გახიე. ხო ვერ გახიე. მიდი. რაც უფრო ახლო მიწევ. აუ. კაი, აა ხელი! დანით გაჭრა, დანით გაჭრა. მონტაჟში. დანით გაჭრა ამ.